ერთ-ერთი ქართველი კაცი არის მეგობრებო იტალიაში, ბოლონიაში. არის ქართველი კაცი, რომელსაც აქვს წარმატებული სარესტორნო ბიზნესი, კახაბერ ცერცვაძე. სულ არ ვიცნობ ამ პიროვნებას, აი მე საერთოდ ყველა ქართველის წარმატება, აი გულით მიხარია, ვინმე თუ რაღაცა ფეხზე დგას, ვინმეს თუ დოვლათი აქვს, რატომ კაცო, მე რატომ უნდა გამიხარდეს ვიღაცა უცხოელის, გადამთიელის ფული, წარმატება და რატო არ უნდა გამიხარდეს ქართველი კაცის წარმატება და აღმოვაჩინე ხა აი იმის კონტენტი, რომ ეს კაცი ამას უკეთებს რეკლამას დიდი სიყვარულით და მიხარია ქართველმა კაცმა მოიპოვა იმხელა რამე, რომ ამ ბოლონიაში აქვს დიდი წარმატებული ბიზნესი. ჩამოვიდა ეს კაცი აქ, გესმით? რამდენიმე დღით გერმანელმა კომპანიონმა ჩამოიყვანა რაღაცა ღვინის პროდუქციას, რომელიც აწვდის იქ ბოლონიაში და ჩამოვიდა ეხლა და რაღაც ჩაწერა ვიდეოები და მხარი დაუჭირა აქ იმას რა, ნუ არ ვიცი, კალაძეს თქვა, რომ აი ქალაქი შესულია უკეთესობისაკენ. ესე იგი ეს კაცი, ესე იგი ჯვარს აცვეს, ვითომ ამას თავისი 89 წელს წავიდა იქ იმაში იტალიაში, ვითომ ვიღაცამ ჩინოვნიკმა მისცა ფული, ან თვითონ ვინმე ამას გაეძარცვოს რამე კაცი წავიდა თავისით ააწყო ყველაფერი, მოყვა კიდევაც თავისი ისტორიას, რომ კვანტრიშვილმა წამიყვანაო იქაო და იმის მეშვეობით ჩავიდა კაცი, შეჭამეს ეს კაცი, ეს წარმატებული ადამიანი. აი გული მე დამწყდა, მერე გამოვიდა ეს კაცი თავის რესტორნიდან მიმართვა გალ, ნუ დაჭამთ ერთმანეთს ქართველებო. აი მინდა მოусმინოთ ამ კაცს და აი მე მინდა ამ კაცს ძალიან ისეთი სითბოთი მოვიხსენიო და მე მინდა მას წარმატებები უსურვო და ნეტა ესეთი კახაბერ ცერცვაძეები გვყავდეს ჩვენ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ სამწუხაროდ რამდენჯერმე რო ვიყავი ევროპაში, პირდაპირ რო ვუთხარი ქართველებს რას აკეთებთ მეთქი, ჩვენ აქ ამა თუ ქურდავთო, გესმის? საქართველოში ბევრ უცხოეთში სამწუხაროდ ბევრმა ქართველმა იმით გამოიჩინა თავი, რომ კრიმინალურ თემაში აღმოჩნდა. და შენ ბიჭო სადღაც ქართველი წარმატებულია, თავისით მიაღწია, ქართველები ყავს დასაქმებული იმ რესტორნ, რა გინა, რას ერჩი ამ კაცს, რა გინა, გინდათ შენთვის მიუღებელი პოლიტიკური შეხედულება, არ მოგვ, რა გინა ამის გამო რა შეჭამო და შეხრა. აი განახებთ ეხლა აი ამ კაცის, აი ცოტა ისეთ მიმართვას და თვითონ ეს კაციც წარმოჩინდება. დილა მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. ცეხან რომ მოვდიოდი გზაში ჩავწერე ერთი ვიდეო და მინდა დავამატო და ამით დავასრულებ ყველაფერს, იმიტომ რომ მეც მყავს ძმა, მეც მყავს ნათესავი, მეც მყავს მეგობრები, ყველა მირეკავს, კახა შენ არა ხარ ეგ ადამიანი, დაანებე მაგას თავი, მაგათ შენ ვერ მოერევი, არავის არ ვეჩხუბები. მე ვაკეთებ ჩემ საქმეს და ერთი რაც მინდათ რომ გითხრათ, დავამატებ ცოტა ორი სიტყვით. 1988 წელი, წარმოიდგინეთ, 1988 წელი. 16 წლის კახაბერ ცერცვაძე დატოვა საქართველო და წავიდა. მის მერე მე იქ ერთი დღე არ მიცხოვრია. იმასაც გაგიმხელთ ვინ წამიყვანა. მაშინ ძალიან ცნობილი პიროვნება იყო ის ადამიანი. ეს იყო ოთარ კვანტრიშვილი. იყო ზესტაფონელი, იყო ჩვენი ოჯახის ახლობელი, მომკიდა სუფრიდან ხელი და წამიყვანა საქართველოდან. დღეს ის ადამიანი ცოცხალი არ არის, მაგრამ ძალიან პატივი აქვს ჩემთვის ნაცემი. და მის მერე მე ჩემ ოჯახთან ერთად მარტო მივუყვები ამ ცხოვრებას. დღეს ვცხოვრობ იტალიაში და მითო ვთქვი ის სიტყვები, რაც წინა ვიდეოში ვთქვი. მე მინდა ჩემ შვილებთან ვიყო გახარებული და ჩემ შვილიშვილებთან. მე ვაკეთებ ქართულ საქმეს იტალიაში. მე იტალიაში არ ჩამოვსულ ვარ, რომ რაღაც ფული მეშოვა, სახლი მეყიდა მანქანა. მე სახლიც მქონდა, მანქანაც. პირიქით რო ჩამოვედი იტალიაში, ძალიან გამიჭირდა. იმიტომ რომ თქვენ არ იცით მე რა ოჯახში გავიზარდე და იკითხეთ და გეტყვიან. ჩემო საყვარელო, მე დღეს ამით ვამთავრებ აქ, ამ თემას. ამ თემას მე აღარასდროს აღარ გავიმეორებ. ჩემი პირადი თქვენ არ იცით. თქვენ მე არ მიცნობთ, კახაბერ ცერცვაძეს თქვენ არ იცნობთ, მაგრამ მე მიცნობს ის ჩემი საახლობლო და ჩემი ის ვინ ვარ მე და რას ვაკეთებ. ამას მერე ხალხი თვითონ ილაპარაკებს, რაც მე გამიკეთებია. გაიხარეთ, ჩემო საყვარელო ხალხო, მიყვარხართ და ერთადერთს გთხოვთ სულ, ნუ დახოცავთ ერთმანეთს, მოეფერეთ, ისედაც ცოტა ვართ. მოეფერეთ და გიყვარდეთ, პატივი ერცით. გული რატომ მტკივა, იცი? ისეთ სიტყვებს ეუბნებით ერთმანეთს, მე არ ვიცი, მტრები ხართ ერთმანეთის თუ რა ხართ. გაგიმარჯობთ, კარგად იყავით და წარმატებულ დღეს გისურვებთ.. თქვენი კახა ვერც ერთ ვადე. მე კი გავაგრძელებ ჩემი რესტორნის და ჩემი სხვა რაღაცების რეკლამირებას და თქვენ ამას მალე ნახავთ. გაიხარეთ, ნახეთ გულზე. საქართველოა და სულ ჩემთან იქნება. გაიხარეთ, წარმატებებს გისურვებთ და წარმატებული დღე ყველას. მიყვარხართ სულ ყველა. აი ხა ამ კაცმა იმით ნუ დაჭამთ ერთმანეთსო, იმიტომ თქვა რომ შეჭამეს ეს კაცი იმის გამო რომ რაღაცა ბევრისთვის სხვა პოზიცია დააფიქსირა. აი რა გახდა ასეთი ბიჭო, რომ აი არ ვიცი რა ბოღმის რა ღვარძლის ის დაანთხია ამ დასავლეთმა და უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებმა ერთმანეთს გადავკიდეს რა. მე მაგალითად ეხა სიტყვაზე არც ჩინოვნიკი ვყოფილვარ, არც რაიმე თანამდებობა ეხლა სახელმწიფო სამსახურში, პროკურატურაში მუშაობდი სააკაშვილის დროს, ჩემი წამოვედი და არც ფული მიშოვი, არაფერი წამოვედი და დავტოვე პროტესტის ნიშნა. იმის მერე არ მქონია არ თანამდებობა მეკავა არაფერი. აი ჩემზე რატო უნდა ქონდეს აგრესია, მე ვერ ხვდები, მე რამე ფული ტენდერი მოვიგე, რამე ვინმეს დაუშავე თუ რაღაცა, უბრალოდ მაქვს ჩემი ხედვები. ვიღაცები რო რაღაცას იწერებით, აი ეხლა ამ კაცსაც რო გული ატკინეთ და იგივე ჩვენს მიმართაც რო რა გინდათ თქვენ უნამუსოებო, რას ვქადაგებთ ჩვენ პირადად, რომ რუსეთთან დავალაგოთ ურთიერთობა, იმიტომ რომ რუსეთმა წაგვართვა ეს აფხაზეთი და ცხინვალი და თუ რუსეთთან არ დაილაპარაკე, როგორ დაიბრუნებ ამ ტერიტორიას, ვინც რამე ნივთს წაგართმევს, იმას თუ არ თხოვე დამიბრუნეო, როგორ დაიბრუნებ ამ ტერიტორიას? სხვა მეც რას ვიძახით? ვქადაგებთ კონსერვატიზმის რაღაც გარკვეულ ფუძემდებლურ პრინციპებს, ეკლესიის სიყვარულს, სხვა რას? და ეხლა ეს კაცი ჩამოვიდა თქვა უბრალოდ, რომ აი ესე მომწონს ეს ქალაქის მერი. ესე იგი გადაუარეს ამ კაცს, აგინეს ლანძღეს, გული ატკინეს, უფრო ადრე წავიდა მე მგონი საქართველოდან ვიდრე უნდა ყოფილიყო. რა გინდათ, რატო გეზი ის გიხარიათ ხო არაბი, თურქი და ირანელი რო აქ რაღაც ბიზნესს აკეთებს და ქართველი იქ რო არის წასული, იქ რო არის ისიც არ გსიამოვნებთ. ესე იგი ამათ ეზიზღებათ, ესე იგი ქართველი ეზიზღებათ ორგანულად, რო ქართველს რო გაიგონებენ, ეს ეხლა ამას რო ეხლა იქ LGBT დროშა აეფრიალებინა იმ რესტორანში, ეს იქნებოდა პირველი კაცი, გესმის? იქ საქართველოს დროშა რო აქვს, ქართული სიმღერები რო აქვს, ჩართული რომ მესმის, აი ეს არის ჩამორჩენილი, ეს არის მიუღებელი ამათთვის, გესმის? ესეთი ტიპის ადამიანი. ვენაცვალე ამ კაცს მე ამ კახა ცერცვაძეს, ღმერთმა გაგიმარჯოს და ერთი 100 რესტორანი მოგცეს კიდე და ნეტა სულ დაგაპყრობინოს ეგ ევროპა შენი რესტორნებით და ესეთი ხალხი მიყვარს, ვინც აი საერთოდ არ ვიცნობ ამ კაცს რა. საერთოდ არ ვიცნობ, პირველად ვნახე აი ამ სოციალურ ქსელს ერთი კარგი პლიუსი აქვს, რომ გაგაცნობს ნორმალურ კარგ ადამიანსაც და ცუდსაც გაგაცნობს პრინციპში, მაგრამ ეს არის ნამდვილი დადებითი ადამიანი, რომელსაც ქართული მენტალობა აქვს რა. არ შეიძლება, იცით რა არის, ისიც არ მსიამოვნებს. გინდათ სხვა პოლიტიკური შეხედულების მქონე ადამიანი იყო, იმასაც ვიტყოდი, რომ ეხლა აი ეს რო ჩამოსულიყო და ეთქვა რაღაცა და იმაზეც ვიტყოდი, არ შეიძლება ესეთი დაჭმა რა. ეხლა ეს კაცი პოლიტიკოსია, პრემიერია, პარლამენტის წევრია თუ რა არის. არ შეიძლება გული ვატკინოთ ადამიანებმა ერთმანეთს რა. შეჭამეს ეს ამ ბოღმა და ღვარძლმა ეს ქვეყანა შეჭამა..